გვიხილოთ რა ხდებოდა მთელი დღის განმავლობაში. Მაგალითად, დეპუტატი დეპუტატს ტრიბუნასთან მდგომ მომხსენებელს მოულოდნელად თავს ესხმის, ურტყამს და შეურაცხყოფას აყენებს. ეს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის, საქართველოს პარლამენტია, თავდამსხმელი ევროპისთვის მებრძოლის და პატრიოტის როლში მყოფი ალეკო ელისაშვილი, რომელიც ამ უჩვეულო განრისხებამდე სხვათა შორის სხდომას უხმოდ უსმენდა. გეგმა მალევე გაიშიფრა მამკა მდინარაძე ტრიბუნასთან დაბრუნდა და იმის არგუმენტიც წარმოადგინა, რომ ელისაშვილი დაგეგმილი პროვოკაციის ნაწილი იყო. სხდომა გაგრძელდა, ძალადობა კი ოპოზიციიდან და არასამთავრობოთაგან მხოლოდ ერთეულებმა დაგმეს. კაი მეორა ამ საკითხში თინა ბოკუჩავა შეკითხოთ. ამ დაგეგმილმა პროვოკაციამ ოპოზიციის სახე და უარგუმენტობა ყველაზე კარგად გამოავლინა. სხდომა ვერ ჩაშალეს, დისკუსია წააგეს და გამოსავალი ფიზიკურ დაპირისპირებაში ნახეს. არაფერი რომ არ თქვათ, ალეკო ელისაშვილის მიერ ქართული მენტალიტეტის უგულებელ ყოფაზე, რომელიც მამაკაცურ ღირსებას ეწინააღმდეგება. ელისაშვილმა პასუხი საკომიტეტო დარბაზშივე მიიღო და პარლამენტიდანაც გაიქცა. ალეკო ელისაშვილს გეგმა ჩაუვარდა მომხსენებელი მამუკა მდინარაძე მალევე საპარლამენტო ტრიბუნასთან დაბრუნდა და წარადგინა ის მტკიცებულებები, რომელიც ელისაშვილის დაფინანსებულ ქცევას ამხელს. ჯერ ეხა ეს ქურდულად მოპარვა და ხელის დარტყმა რომელ კაცობაში, რომელ ქართველობაში აშიზის და ცხოვრებაში ვერ გამიბედავდა ამას გარდა ქურდული მომპარვისა ეს კაცი, რომელიც ძალიან დიდი ხანია მიცნობს. კაცად წოდებული თორე კაცი ბჭყალებში. ეს კაცი ბჭყალებში ცხოვრებაში ვერ გამიბედავდა. Ну амазе აღარ არის ლაპარაკი. ყველა ჩვენი თამოყარება გვაქვს, მაგრამ განსაკუთრებული პასუხისგებლობა მაკისრია მე როგორც უმრავლესობის ლიდერს, ეხლა უნდა გავაგრძელო ჩვენი საქმე და ხალხო ერთი იცოდეთ ყველა. ყველა ადამიანს აქვს თავისი აზრი, თავისი რწმენა. და ამის გამო ქართველებმა რუსები ერთმანეთს არ უნდა ეძახოთ. თორემ მე სარგებლობს ესეთი არამზადები სარგებლობენ ამით და ვითომ კაცობენ. და ამას საკადრის პასუხი გაეცემა, მაგრამ მე ხა მუქარაზე არ გავდივარ, გადავდივარ ქუჩური მეთოდებით. ეს უნდა დამთავრდეს და საკადრის პასუხს გავცემთ ჩვენ. პრობლემა არა გვაქვს, მაგრამ ეს აი ამ ვითომ კაცობას და ასეთი ტიპის მიპარვით, ქურდულ, არაკაცურ, ფლიდურ ძალადობას შობს ის ცრუ ნარატივი, რომელსაც ჩვენ აგერ ვხედავთ ჩვენს მიმართ. ვიზე ნაკლები პატრიოტები არიან უმრავლესობის წევრები და ვინ ახლა ალეკო ელისაშვილია პატრიოტი და აქ არა პარაპატრიოტი და მართლა რუსული ინტერესების გამტარებლები არიან. შევაკვდებით პირველ რიგში ჩვენ, რომ იცოდეთ. პირველ რიგში მე პირადად შევაკვდები ნების დიახ, დიახ, შევაკვდები. ხალბატონი თამარ ჩარკვიანი, გაფრთხილებული ხართ? შემდეგი ნაბიჯი იქნება, რომ გაბძანდებით. რა შეიძლება ინფორმაციას? რამდენიმე დღის წინ ჩემმა მეგობარმა მომწერა ასეთი მესიჯი. აი რა იყო ამის საფუძველი? ალბათო აქ უბარდია გაფრთხილებული ბრძანდება. რამდენიმე დღის წინ ჩემმა მეგობარმა მომწერა მისი მეგობრიშვილმა მიწერა და რამდენიმე ჟურნალისტას აქვს ეგ მესიჯი ჩაგდებული. ბატონო სახელს არ უწყვეთ, ესა რომ არ მიწერა მისი მესიჯია. იქნებ მამუკამ დინარაძეს მიაწვდინოთ ხმა. დღეს ერთ-ერთი ონლაინ გამოცემა რო არ დაუშვით, ამ ონლაინ გამოცემაზე ლაპარაკი არ ეკითხულო სპეციალურად, ერთი გოგოა გვარს ამბობს, ეგ უნდა შევიდეთ დინარაძესთან ინტერვიუზე. პარლამენტში ვინც არიან ჩვენები, არც ერთს არაფრის თავი არ აქვს, ვრდილობიან რომ ვთქვათ, უფრთხილდებიან, პირადი სიმპათიები აქვს, თუ რა ჯანდაბაჭირთ ვერ გავიგეთ და დინარაძე იქნება ამან ცოტათი მაინც მიაბანძოს, ძალიან შეუბერაო. წესით პროვოკაციებს იკადრებენ და კიიცით ჩემზე სიმპათიას გამოთქვამს, მე სიმპათიურობა ეკაცი, თქვენიანიც რომ არის თავარია ჩემს. უკადრებს იკადრებენ ამ დღეებში და მინდა იცოდეს. გვიგებენ რეალურად და უარგუმენტოდ ვართ გარედან ტიპების იმედზეო. და ამ მესიჯის შემდეგ რამდენიმეს ჩაუგდე იმ დღეს ვარ შემოუშვეს რამდენიმე ადამიანი. მესიჯია ჩემი მეგობრის, რომელიც მიწერა მისი მეგობრის შვილმა, რომელიც ჩაშან აქციებზე იდგა, სხვათა შორის და ცოტა სხვა აზრზეა. ანუ ეს იყო დაგეგმილი, სავარაუდოდ გადახდილი პროვოკაცია, რომელიც ალეკო ელისაშვილმა იკადრა. და აგერ წინა დღეების მტკიცებულება, რომ ჩაეშალა სხდომა და არა, როგორ ძალიან შეუბერაო მამუკა მდინარაძემ, ანუ არგუმენტებით ვერ მიგებდნენ და უნდოდათ ეხა რომ უკაცრავად ჟარგონის და გავებანდი ალეკო ელისაშვილმა და მისნაირმა წუმპედან ამოვარდნილმა ხალხმა. რა თუ ჩხუბი უნდა მოვიდეს და მე პირისპირ თვალი თვალში გამიყაროს და მეჩხუბოს. ან რაღაცა ქნას. ეს არის შეკვეთილი პროვოკაცია,
შეკვეთილი პროვოკაცია ალეკო ელისაშვილი ძალით კაცის შეცვლებით. დამთავრდა ეგარი. ეხა ამას ჩვენ არ აუყვეთ. ელისაშვილის პროვოკაცია კომიტეტზევე ოპოზიციის მხოლოდ ორმა დეპუტატმა დაგმო. ჩემთვის არის უბრალოდ მიუღებელი ადამიანურად. ერთი მინდა რომ გავამიჯნო ალეკოს საქციელს, იქნება გამომდინარე რომ მე არ გონია რომ ვინმე საწყობდეს რომ იმ ადგილას დგომა საფათო უნდა იყოს ჯანმრთელობისთვის. ერთი და მეორე არ გონია რომ ისეთი პოზიცია ქონოდა დღეს თქვა ხელისუფლებას რომ აუცილებელი ყოფილიყო ხელებით გაწევა. ძალდობაზე პასუხი არ ქონდა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას, რომელიც იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომას ესწრებოდა. ვიჩნა ხო აქსურთი მძალადობაზე დაგმობა რაც გააკეთა ელისაშვილი. არნო, ეხლა თუ ჩემ კითხვაზე უპასუხებ და როცა მე მომცემ შეკითხვას. ელისაშვილის მიპარვა და მუშტის ქნევა საჯაროდ მოიწონეს ძალადობის წამხალისებელმა რადიკალებმა, მათ შორის ყოფილმა სახალხო დამცველმა. გვარამიას თანაპარტიელი ძალადობით აღფრთოვანებას ვერც აქციაზე მალავდა. თითქოს რაღაცა საქართველოს ნაკრებმა გაიტანა კიდევ ერთი გოლი. ის რაც მოხდა პარლამენტის დარბაზში არის ძალიან მძიმე, მაგრამ ამავე დროს ძალიან ნათელი დემონსტრაცია. რას მოიტანს რუსული კანონის მიღება ქვეყანაში? კოლეგა მიმოდება და სწორედ აქციის მონაწილეებისა და კოლეგებისთვის თავის მოწონებასა და ალეკო ელისაშვილმა, რომელსაც საკუთარი უშიშრობის დემონსტრირება სურდა, თუმცა იმედის კამერამ შეაშინა. ბატონო ალეკო, მიყარდა ჩარხვა, რამდენად სწორი არის, რამდენად კარგია, ძალიან კარგია, ქართული არის და ეს ასე უნდა იქცეოდეს ქართველი კაციო და მიყარვით ჩარხს. არ მიყარო, ვარ პირდაპირ მივედი და დავარ, არავის არ მიყარილა. რადიკალების ძალადობა დაგმო დიპლომატიურმა კორპუსმა და ოპოზიციას არგუმენტების წარდგენისკენ მოუწოდა. დემოკრატია სჭირდება არგუმენტები და კომპრომისები და არა მუშტები. ძალადობა არასდროს არის პასუხი. ძალადობის ადგილი არ არის პოლიტიკაში. მართველი გუნდის შეფასებით ოპოზიციის ფსევდო ევროპულობა და ღირებულებები სწორედ დღევანდელი კომიტეტის ხდომაზე გამოჩნდა. რადიკალურმა ოპოზიციამ კიდევ ერთხელ საკუთარი თავის ლუსტრაცია მოახდინა. ევროპული ფასეულობა ქართული ოპოზიციის გაგებით ყოფილა ძალადობა, სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა, ადამიანების სტიგმატიზება ამ სიტყვის ყველაზე ცუდი გაგებით. სამშობლოს გაუქმება და ყველაფრის გადახაზვა ერთისთვისაც იბრძოლა ქართველმა ხალხმა. რომელ ევროპაზე საუბრობთ? სად მიდიხართ? ვინ შეგიშვებთ ოჯახში? საბედნიეროდ თქვენ არც საქართველოს სახე ხართ და არც ქართველი ხალხის. რამდენ პროცენტამდე უნდა დაეცეს თქვენი რეიტინგები, რომ მიხვდეთ მარტივ ჭეშმარიტებას? თქვენ რას წარმოადგენთ? იმის ადგილი ქართულ საზოგადოებაში აღარ არის. მეტი ლუსტრაცია რაღა უნდა იყოს? სრულიად უარგუმენტო, ოპოზიციას აღარაფერი დარჩენია გარდა იმისა, რომ მუსუსური ალეკო ელისაშვილის ხელით იძალადოს და მერე ძალადობას ტაში უკრას. ვერ იპოვა ალეკო ელისაშვილმა როლი ამ პროცესში, არ ქონდა არგუმენტი, მიეპარა და ჩუმად დაარტყა ხელი, იმიტომ რომ ჩასულიყო მიტინგზე და მოერგო ეს მიტინგი ვითომ რამეს წარმოადგენს. ისინი ხომ სულ განსაპროტესტებდნენ? აი ეხა უყურე, უერთდები იმ არასერიოზულ სახეს, რომელიც ნაძირალა ალეკო ელისაშვილმა ანახა. მეორეჯერ არ დაგინახოთ მაგ ფორმულირებით მაგის მოხსენიება? აი ზუსტად მაგას, ზუსტად მაგის პროვოცირებას აკეთებთ, რაც ეხლა მოხდა. კურდღელმა ელისაშვილმა დღეს განახორციელა ის, რაც მათ უნდა განახორციელებინათ კოლექტიურად. დაძაბულობის, ხელჩართული ბრძოლისა და პროვოკაციების გზით არჩევნების დღეს ან არჩევნების შემდეგ. შესაბამისად, ასეთი ვითომ კაცებისგან, რა თქმა უნდა, არ გვიკვირს. მამუკა მდინარაძის მოწოდების შემდეგ სხდომა კანონპროექტის განხილვით გაგრძელდა. ალეკო ელისაშვილი კი დაიმალა.